მოგესალმებით მობით დია ჯიზე, ბიძინა ივანიშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს, ინფორმაციას ТВ პირველი ავრცელებს, ბათუმის კლინიკა მედცენტრი რამდენიმე საათის განმავლობაში, სრულად პარალიზებული იყო, რადგან იქ ბიძინა ივანიშვილი კვლევებზე გადაიყვანეს, ტელეკომპანიის ცნობით გადაიკეტა კლინიკამდე მისასვლელი გზები, შენობაში არავის უშვებდნენ, პაციენტები და მედპერსონალი კი ვინც უკვე შიგნით იმყოფებოდა, კედელთან ზურგით დააყენეს, რომ ოლიგარქი არ დაენახათ, დაცომ პერსონალს მობილურები ჩამოართვა, რომ ვინმეს ივანიშვილისათვის ფოტო არ გადაეღო. ТВ პირველის ინფორმაციით, ივანიშვილმა კლინიკაში დაახლოებით 1 საათი გაატარა, მას მაგნიტორეზონანსული გამოკვლევა ჩაუტარდა. Клиникаში იყო სრული იზოლირება, მედპერსონალს არ შეეძლო გადაადგილება, აიძულეს კედლისკენ მიტრიალებულიყვნენ, რომ ბიძინას სახე არ დაენახათ. 1 საათის განმავლობაში ბიძინა იმყოფებოდა MRT-ს განყოფილებაში, სადაც სავარაუდოდ ხერხემალზე ჩაიტარა გამოკვლევა. Როგორც კი დატოვა კლინიკა, 9 საათში აღდგა მუშაობა, ყვება ТВ პირველთან თვითმხილველი. ჯერ უცნობია ეს იყო გეგმიური თუ გადაუდებელი შემოწმება, თუმცა ყველასათვის ცნობილია, რომ ივანიშვილი ქართველი ექიმების მომსახურებით არსარგებლობს და როგორც წესი გეგმიურ შემოწმებაზე საზღვარგარეთ დადის. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ.